ისევ განათლების საკითხებზე. მოგესალმებით, მეგობრებო, ჟურნალისტი ნინო დათუკიშვილი. გადაცემის თემა დღეს დაწყებითი განათლება გახლავთ და ვისაუბრებთ Jeep Ride-ის პროექტზე, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს საქართველოს მთავრობის მიერ განათლების სფეროში დასახული არაერთი მიზნის განხორციელებაში. პროექტი ხელს უწყობს პირველიდან მეექვსე კლასების ჩათვლით საბაზისო უნარჩვევების განვითარებას კითხვასა და მათემატიკაში. ბოლო 4 წლის განმავლობაში მისი მეშვეობით მრავალი საინტერესო და მნიშვნელოვანი ღონისძიება განხორციელდა. ახლა მალე არდადეგები დაიწყება, მეგობრებო, და ალბათ სკოლის მოსწავლეების მშობლებსაც ესაჭიროებათ რეკომენდაციები ზაფხულისთვის იმის თაობაზე, თუ როგორ შევუწყოთ ხელი თუნდაც ბავშვების კითხვის უნარჩვევების განვითარებას, ან უკვე მიღწეული შედეგის შენარჩუნებას, და არა მხოლოდ კითხვის, არამედ მათემატიკასაც. გულისხმობთ ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე და ვფიქრობთ ამ საკითხზე. ძალიან სასარგებლო რჩევებს მოვისმენთ დღეს ჩვენი სტუმრებისგან, რომლებსაც სულ რამდენიმე წამში წარმოგიდგენთ. მანამდე კი მინდა შეგახსენოთ საზოგადოებრივი რადიო ერთის პირდაპირი ეთერის ტელეფონის ნომრები 240-91-92 ან 240-92-92. დაგვირეკეთ, გაგვიზიარეთ თქვენი მოსაზრებები ან დაგვისვით კითხვები. ჩვენ და სამწუხაროდ მეტად ფეხმოკლედ გვესმის სიკარგე ცოდნისა და სწავლა განათლებისა. ჩვენ იგი მოგწონს, როგორც იმის თანამორთულობა, იმის თანასამკაული, ურომლისოდაც ადამიანს შეუძლიან ასე თუ ისე ცხოვრების გზა დალიოს. იოლად გამოვიდეს ხალხსა და ქვეყანაში. ილია ჭავჭავაძე. მეგობრებო, დღეს სტუდიაში მოვიწვიეთ საქართველოს დაწყებითი განათლების პროექტის Jeep Ride-ი კითხვის მიმართულების სპეციალისტი და სასწავლო პროექტების კოორდინატორი თათა ჭანტურია და ამავე პროექტის მათემატიკის მიმართულების დირექტორი გია ნოზაძე. მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით. გამარჯობათ. ბატონო გია, თავდაპირველად თუ შეიძლება, ჩვენ კი რამდენიმე ხნის წინ, უბრალოდ დაახლოებით 2 თვის წინ ვისაუბრეთ ზოგადად ამ პროექტის შესახებ, მაგრამ მაინც შევახსენოთ რადგან მსმენელებს, რა მიზანს ისახავს, როდის დაიწყო მისი განხორციელება, რა გაკეთდა ამ ხნის განმავლობაში მოკლედ, რა თქმა უნდა, ძირითადად რა მიმართულებებია და როგორ მონაწილეობს ამ ყველაფერში ჩვენი, თქვათ იგივე, სკოლები და педагоგები, როგორ მონაწილეობენ და მოსწავლეები. დიახ. პროექტი დაიწყო 2012 წელს, როდესაც საქართველოს მთავრობასთან შეთანხმებით ამერიკის საერთაშორისო დახმარების სააგენტომ დააფინანსა ეს პროექტი და მისი განხორციელება წილად ხვდა ამერიკულ ორგანიზაცია Kevonix International-ს. შეიკრიბა სპეციალისტთა გუნდი, შერეული, ქართულ-ამერიკული, და დაიწყო პროექტის განხორციელება. პროექტი თავდაპირველად მუშაობდა 100 სკოლასთან მთელი საქართველოს ტერიტორიაზე. ამ სკოლებს შორის იყო თბილისის სხვა ქალაქების და რეგიონების სკოლებიც და ასევე ეთნიკურ უმცირესობათა სკოლებიც, ასე რომ ყველაფერი, რაც კეთდება ჩვენ პროექტში, თანაბრად მიეწოდება და ეხება როგორც აზერბაიჯანულ ელნოვან მოსახლეობას, ისე რუსულენოვანს და სომხურენოვანს. ყველას ვუზიარებთ ჩვენს ცოდნას და გამოცდილებას, რაც პროექტის ფარგლებში იქმნება და მუშავდება. ფაქტობრივად პროექტი წარმოადგენს ერთბაშად კვლევით ინსტიტუტსაც, საგამომცემლო ცენტრსაც, ტრენინგ ცენტრსაც და ვცდილობთ, რომ მრავალმხრივი და მრავალფეროვანი მომსახურება აღმოუჩინოთ ჩვენს სკოლას, ყველა სკოლას. აი, რა მიმართულებებია ძირითადად, თუ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ? პროექტში წარმოდგენილი არის სამი მიმართულება. ყველა
ყველაზე მთავარი ძირითადი ცხადია ეს არის ციგნიერების მიმართულება, ანუ წერა-კითხვის უნარჩვევების განვითარება მოსწავლისთვის. მეორე არის მათემატიკა, ეს ციფრულ წიგნიერებასთან დაკავშირებულია. თქვენიცით, რომ ჩვენს ეროვნულ სასწავლო გეგმაში არის ეგრეთ წოდებული გამჭოლი უნარჩვევების განვითარებაზე აქცენტი და ეს სწორედ მიეკუთვნება გამჭოლ უნარჩვევებს ცენტრალურს. და მესამე, რომელიც ბოლო პერიოდში დაემატა ჩვენს პროექტს, ეს გახლავთ მეწარმეობის უნარჩვევების განვითარება, ანუ ჩვენ როგორც უძახით ბიზნეს უნარჩვევების განვითარება. ეს ყველა მიმართულება არის ძალიან აქტუალური, იმიტომ რომ პირველი ორი საფუძველს უყრის დაწყებითი კლასის მოსწავლეებისთვის ყველა სხვა მიმართულებით თქვათ წარმატებას, ხოლო მეწარმეობის უნარჩვევების განვითარება უკვე არის მთავრობის ერთ-ერთი პოლიტიკა, ძირითადი წამყვანი ხაზი და ჩვენ პატარაობიდანვე ვაჩვევთ ჩვენს მოსწავლეებს, რომ შეხედონ თავიანთ საქმიანობას და მოღვაწეობას მეწარმის თვალითაც და სათანადო ფხა და უნარიანობა გამოამჟღავნონ. ამიტომ ამ სამი მიმართულებით მიმდინარეობს მუშაობა ისე, რომ იქმნება ერთის მხრივ რესურსები მოსწავლეებისთვის, რესურსები მასწავლებლებისთვის, კვალიფიკაციის ამასამაღლებელი ტრენინგები მასწავლებლებისთვის და დირექტორებისთვის და მთლიანად ხდება სკოლის შიგნით პროფესიული განვითარების მიმართულებით რეორგანიზაცია, ისე რომ ხუმრობით რომ ვთქვათ, ალყაში ყავდეს მოქცეული ყველა დირექტორის ჩართული. მონაწილეობა ნებაყოფლობითია თუ სავალდებულოა? არა, თავიდან ჩვენ გამოვაცხადეთ კონკურსი და ვთხოვეთ გარკვეული დროისთვის სურველ სკოლებს შემოეტანათ თავიანთი განაცხადები და ვინც ყველაზე სწრაფად და ენერგიულად გააკეთა ეს და ამითი თავისი მოტივაცია გამოამჟღავნა, სწორედ ისინი ჩაერთნენ. ამჟამად 586 სკოლა არის უკვე ჩართული, ანუ გაფართოვდა პროექტი, მოიცვა საკმაოდ დიდი რაოდენობა მასწავლებლებისა და მოსწავლეებისა, ნუ ამ წუთა შემიძლია ვთქვა, რომ დაახლოებით 123,000 მოსწავლე დაწყებითი კლასები პირველიდან მეექვსე კლასის ჩათვლით არის მონაწილე ჩვენი პროექტის და საქართველოს ყველა კუთხეში. გასაგებია, ბატონო გია, რაც შეეხება ტრენინგებს, წუთნებს, ხო, იგივე. ძალიან ბევრი მასწავლებლისგან გამიგია, რომ აი ძნელია, რაღაც გვაძალებენ, თქვათ, აუცილებელია და პრინციპში ისეც არაფერს არ გვაძლევსო ეს ტრენინგები, რაც ჩვენ არ ვიცით. ყოველ შემთხვევაში, აი ესეთი ტიპის საჩივარი შეიძლება დავარქვათ ამას, მაგრამ კერძო საუბარში, რა თქმა უნდა. აი, რას თავაზობთ თქვენ მასწავლებლებს, ისეთ განსხვავებულს და განსაკუთრებულს, რაც მათ პროფესიული მიზნების მიღწევაში დაეხმარებათ და განვითარებაში? უპირველეს ყოვლისა, უნდა სახის ტრენინგი ტარდება ეხლა სხვადასხვა ორგანიზაციების ყურადღების ცენტრში არის მოსწავლე, მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლების განათლების დანერგვა ქსურს. Ну, აი ამ სამი მიმართულებით ჩვენ ვცდილობთ ყველაზე მეტად, მაგრამ საზოგადოდ ვეხებით სხვა საგნებსაც ისე, რომ პროექტების სახით იქნება ეს თუ სხვა აქტივობების სახით, ვთქვათ, გაზეთებს ვამზადებთ ბავშვებისთვის და ასე შემდეგ, მოხდეს სხვა საგნებთან ინტეგრაციაც. იმისთვის, რომ ეს შეძლონ, მასწავლებლებმა ცხადია უნდა გაიარონ გარკვეული წვრთნა, გაეცნონ გარკვეულ ლიტერატურას და რაც მთავარია, ეს ყველაფერი დანერგონ ყოველდღიურად თავის პრაქტიკაში. ეს არ არის ადვილი საქმე, ამისთვის საჭიროა არა მარტო კარგი რესურსები და ჩვენ ამ რესურსებით ვამარაგებთ მასწავლებლებს, არამედ საჭიროა კარგი მრჩეველი ექსპერტი ამ საკითხებისა. ჩვენ სამი ინოვაციური მიდგომა გვინდა რომ დავნერგოთ. ეს არის უპირველეს ყოვლისა კონსტრუქტივისტული სწავლება, როდესაც მოსწავლე ააგებს თავის ცოდნას, უბრალოდ გამზადებულ ლუკმას კი არ მიიღებს მასწავლებლისგან, არამედ გააზრებულად სწავლობს, მიზანდასახულად სწავლობს და აქტიურად არის ჩართული ახალი ცოდნის აგების პროცესში. მეორე ინოვაციური მიდგომა, ეს არის განმავითარებელი
შეფასება, როდესაც მასწავლებელი აკვირდება თავის მოსწავლეებს, ცდილობს რომ გარკვეული სახის დიაგნოსტიკა გააკეთოს, ამოიცნოს მათი სუსტი და ძლიერი მხარეები და დროულად ჩაერიოს, თუ მოსწავლეს აქვს გარკვეული შეფერხებები რაღაც უნარჩვევებში და საკორექციო მუშაობა იქნება თუ გამაღრმავებელი და გამამდიდრებელი მუშაობა დროულად და მიზნობრივად მიაწოდოს ყოველ მოსწავლეს. ანუ გააკეთოს დროული რეაგირება მოსწავლეთა საჭიროებებზე. ამით ჩვენ თავიდან ავიცილებთ ჩამორჩენას და გულისატეხას, გაკეთებას მოსწავლეების მხრიდან და მასწავლებლებსაც შეუძლიათ სრული ტემპით გააგრძელონ მუშაობა კლასის ყველა მოსწავლესთან. მესამე მიდგომა, რომელიც ეფუძნება განმავითარებელ შეფასებას და დიაგნოსტიკას, ეს გახლავთ უკვე დიფერენცირებული სწავლება, როდესაც იმის და მიხედვით თუ რომელ მოსწავლეს როგორი მზაობის დონე აქვს, მასწავლებელს ჩვენ ვამარაგებთ მასალებით და უვითარებთ უნარჩვევებს, რომ აი მისთვის საჭირო, მისთვის შესაფერისი სავარჯიშოების სისტემა მიაწოდოს ყოველ მოსწავლეს და ამით მისი მოტივაციაც გააძლიეროს, ჩაბმულობა გააძლიეროს, დააყენოს სწორ კალაპოტში და ხარვეზები აღმოიფხვრას, რომელიც აფერხებს მოსწავლის შემდგომ განვითარებას. ეს ცნებიც, ანუ მოიცავს ამ ფორმას. აი ეს ცნებები. თვითონ თუ მიმდინარეობს ხოლმე რაღაც გარკვეული სახის ზედამხედველობა, მონიტორინგი. აი ამ 4 წლის განმავლობაში რა შედეგი მივიღეთ, თქვათ, რეალურად ეს ვითარდებათ და უკვე უმჯობესდება თუ არა? იგივე მოსწავლეებზე ვართ ორიენტირებული ხო? მათი შედეგი, მათი ცოდნა. თუ კი არის ამის საშუალება, თუ ჯერ არ ხდება ეს? დიახ, არის ეს ყველაფერი. და რა სახით ხდება? პარალელურ რეჟიმში. აი წარმოიდგინეთ, რომ რა კი მასწავლებლები იზოლირებულ მოკლევადიან ტრენინგებში ჩამის შედეგად ვერ იღებენ, ვერ ითვისებენ საკმარისად ახალ უნარჩვევებს და ვერ ნერგავენ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო მაქსიმალურად დაახლოებული მათ ყოველდღიურ პრაქტიკასთან. ამიტომ ყოველი ტრენინგის შემდეგ, რომელიც 1-2 დღე გრძელდება, ისინი იღებენ სათანადო დავალებებს დანერგვისთვის, ასრულებენ ამ დავალებებს, იკრიბებიან ერთად, ყავთ ფასილიტატორი, რომელიც ამ შეკრებებს უძღვება, უზიარებენ გამოცდილებას, ხდება ინტეგრირებული გაკვეთილების მომზადება, თუ ერთმანეთთან დასწრება, თუ გაზიარება და აი ასეთი შეკრებების შედეგად, რომელსაც აღრიცხავს დირექტორი აუცილებლად, ხანდახან ესწრება კიდევაც, ხდება მთელი კოლექტივის ჩაბმა, მათი ერთიანი სულისკვეთებით გამშვალვა და ერთი მიდგომით ხელმძღვანელობა სასწავლო პროცესისა. აი ამას მოაქვს სწორედ ყველაზე დიდი შედეგი. თუმცა ალბათ რაღაც პრობლემებსაც ვაწყდებით, ხომ, ამ პროცესში? ალბათ ეს არ ჩაივლის ისე ბუნებრივია, ხა იქ შეიძლება ფიქტიური იყოს რაღაც იგივე წარმოდგენილი დირექციის მიერ სიმპათიებზე დამყარებული, თუ არ გამოდის. არ გამოდის ეს მთლად მასე, არც ჩვენ ასე ვთქვათ ვუშვებთ ხელიდან შანსს, რომ ვიყოთ ხშირი სტუმრები სკოლაში. გვაქვს ეგრეთ წოდებული გაუფრთხილებელი ვიზიტები, სადაც ჩვენ თვითონ შევდივართ გაკვეთილებზე და ხედავთ მასწავლებლები როგორ იყენებენ ჩვენს მიერ გადაცემულ რესურსებს და ათვისებულ მეთოდოლოგიას. ვესწრებით ასევე მასწავლებელთა სასწავლო ჯგუფების შეხვედრას. გვაქვს ძალიან მჭიდრო კონტაქტი დირექტორებთან, ჩვენს გარდა დირექტორებიც შედიან და ესწრებიან იგივე ღონისძიებებს და აღრიცხავენ და უყურებენ, როგორ ხდება თვალყურის დევნება მოსწავლეთა წარმატებებზე. რაც მთავარია, ყველა ტრენერი, რომელიც ატარებს ტრენინგს, შემდეგ გადის გასვლით ვიზიტებზე სკოლებში, ესწრება მასწავლებლების გაკვეთილებს, ეხმარება მათ დანერგვაში, გაკვეთილების გეგმების შედგენაში, გაუმჯობესებაში და უკავშირს, აძლევს მასწავლებლებს. ეს არის საკმაოდ შრომატევადი და რთული პროცესი. ეს არის ფინანსებრივი, დროში ძალიან ტევადი პროცესი, მაგრამ სწორედ მას მოაქვს შედეგი. იზოლირებულად და ამოვარდნილად მოკლევადიან ტრენინგებს შედეგი არ მოაქვს. და აი ასეთ კომპლექსურ მიდგომას, როდესაც
ყველა მხრიდან, ასე ვთქვათ, შემოვლით სასწავლო პროცესს და ყველა მხრიდან მივაწვდით რესურსს. ალყაში მოვაქცევთ, ასე ვთქვათ, და გარდა ამისა არ ჭირდება დიდი ალყის დარტყმა, ასე ვთქვათ, ამას, იმიტომ რომ თვით მასწავლებლების და დირექტორების გემოს რომ გაუგებენ ამ პროცესს და შედეგს რო შეამჩნევენ ბავშვების ანთებულ თვალებს, რომ მათ უხარიათ ასეთი ინტერაქტიულ პროცესში სწავლა და მეცადინეობა, ისინი თვითონ იღებენ სიამოვნებას და კმაყოფილებას. ძირითადად მე მაინც ვიტყოდი, რომ მათ არა გარე მოტივაცია ამოძრავებთ, არამედ შიგა მოტივაცია, როდესაც თვითონ ხედავენ შედეგს, რომელიც მოვიდა იმის შედეგად, რომ ინოვაციური მიდგომებით ბავშვებმა მეტი ხალისი, მეტი გამჭრიახობა, მეტი მონდომება გამოამჟღავნეს და გაამჯობესეს. ეს ძალიან რთულია ზოგადად. კი ბატონო, და კიდევ ერთი შეკითხვა ამ თემაზე და შემდეგ უკვე გადავიდეთ ამ რეკომენდაციებზე და კვლევებზე, თუ შეიძლება. დიახ, ბატონია, გარდა იმისა, რომ თქვა პედაგოგი, აი რესურს იღებს თქვენგან, იქ არის თქვა გამომცემლობაც არის, ხო, თქვენ ბძანეთ, რომ ფაქტობრივად გამომცემლობაც არის. უამრავი დამხმარე, თქვა სახელმძღვანელო იქ ყველანაირი. გარდა ამისა, მას სერტიფიკატიც ხوار ენიჭება, რომ გადის ამ ტრენინგებს, იმიტომ რომ ეს სერტიფიკატები თუ კი აისახება საბოლოოდ იგივე მათ ხელფასზე, ძალიან კარგი იქნება და ესეც ხომ არ არის გათვალისწინებული, ანუ დიახ, ჩვენი პროექტი, ანუ მატერიალურად რამე სარგებელი მათ ექნება თუ არა, ამით შესაძლებელია მე ხო ცოტა ისე შეკითხოს, მაგრამ ეს არის კითხვა, რომელიც პრინციპში პედაგოგებს ძალიან აწუხებდა, თუ კი ამ ტრენინგებს გაივლიან, თქვა თუ კი აი მაღლებენ კვალიფიკაციას საბოლოო ჯამში, თქვენ ხო არ გაქვთ ინფორმაცია არის თუ არა ამ ტრენინგებზე და დაფუძნებით რაღაცა გარკვეული ტიპის ანაზღაურების თქვა მატება ან რაღაც უპირველეს ყოვლისა უნდა ძალიან დიდი შრომა. ცხადია, რომ ინტენსიფიკაცია ხდება მასწავლებლის შრომის, თუმცა ეს არ არის უაზრო ინტენსიფიკაცია რაღაც ქაღალდებზე და ბიუროკრატიულ მომენტებზე გადატანილი ყურადღება, ეს არის ბავშვებთან მუშაობა, ეს არის პირდაპირ მათი პროფესიული უნარჩვევების განვითარება კლასში სამოქმედოდ და წარმატების მისაღწევად. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ჩვენ ცხადია პროექტი თანამშრომლობს საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროსთან, შეთანხმებულად ხდება ყველაფერი, კონკრეტულად მასწავლებლის სახლთან გვაქვს ძალიან მჭიდრო კავშირები, ყველა ჩვენი პროგრამა არის მათთან შეთანხმებული, მათი ექსპერტები ეცნობიან ჩვენს რესურსებს და მასალებს ყველაფერს და ასეთი შეთანხმებული მუშაობის შედეგად მიღებულია გადაწყვეტილება და ეს ინფორმაცია მასწავლებლებს აქვთ, ცხადია, რომ ჩვენი პროგრამის გავლის შედეგად მასწავლებლებს ერიცხებათ კრედიტები და ისინი აგროვებენ ამ კრედიტებს სხვა დამატებით საქმიანობასთან ერთად, რომელსაც ისინი აწარმოებენ ჩვენი პროექტის მიღმაც. ამიტომ მათი დაინტერესება ცხადია მოიცავს კრედიტის მიღების მომენტსაც. წარმოიდგინეთ, რომ ჩვეულებრივი მარტო მათემატიკას რომ ასწავლის ის მასწავლებელიც იღებს კრედიტს, თუ ის ორ საგანს ასწავლის, ესე იგი ორივე საგანში, ქართულშიც და მათემატიკაშიც იღებს კრედიტებს, თუ ფასილიტატორია, აი ფასილიტაციის კრედიტებსაც იღებს, ისე რომ საკმარისი წახალისება არის ჩემი აზრით ამ თვალსაზრისითაც. კონკრეტულად აი მე ვისურვებდი, რომ უფრო კარგად წარმოგვეჩინა კიდევ რა რესურსებით უზრუნველყოფთ ჩვენ მასწავლებლებს და ჩემს კოლეგას ქალბატონ თათას მიმართოთ. მანამდე მე რადიო სვენლებს ჩვენი პირდაპირ ეთერის ტელეფონის ნომრები უნდა შევახსენო: 240-91-92 ან 240-92-92. გია ნოზაძე, თათა ჭანტური არიან დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები. წარმატებისთვის მხოლოდ სარეალის სურვილი უქმით ამას უკია. მარცხის მიზეზი თვითონ საქმეშია, რომელიც მარტო სარეალ სურვილზე აგებული. ილია ჭავჭავაძე. გითმობთ სიტყვას.
დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მე მესალმებით თქვენს უსმენელებს, მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის. მე შევეცდები ახლა ვისაუბრო იმაზე, თუ გარდა ტრენინგ პროგრამისა, რომელზეც ბატონო გიამოყვართ სლაიდი საუბრა და პრინციპში გვიამბო ამის შესახებ, როდესაც ვთქვათ მასშტაბებლოთან ვატარებთ ხოლმე ტრენინგებს, ყოველთვის აქვს შეკითხვა, რა ის ყველაფერი გასაგები, ეს თეორიული მასალა, მეთოდები. დიდი მადლობა ამისთვის, რომ გვიზიარებთ, ვეცდებით გამოვიყენოთ, მაგრამ რაზეც ყოველთვის ჩივიან არის ხოლმე რესურსების ნაკლებობა. რომ აი ვთქვათ გავიგეთ ეს, მაგრამ აი რა გავაკეთოთ, აი რესურსი გვაქვს ძალიან მწირი, სად მოვიძიოთ, სად მოძებნათ ხო? ამაზე იზრუნა ჯიპრაიდმა და პრინციპში მრავალმხრივ გაშალა ეს რესურსების მიმართულებით ჩვენი შრომა, ასე ვთქვათ. პირველი რაც უნდა ვახსენო, ეს არის რომ ჩვენ უკვე გვაქვს პორტალი, პროექტს აქვს თავისი პორტალი კარგი სკოლა წერტილი G, რომელზეც შეუძლია შევიდეს ნებისმიერ მომხარებელს. აქ არ არის აუცილებელი, რომ აუცილებლად ჯიპრაიდის პროექტში იყოს ჩართული და იმ სკოლის მასწავლებლები არ იგულისხმება. ნებისმიერ მომხარებელს შეუძლია რომ შევიდეს და იქ ნახოს ჩვენი რესურსები, რომლებიც არის ერთგვარად თავმოყრილი. რას გულისხმობს ეს რესურსები? პირველ რიგში ეს არის დონეების მიხედვით დაწყობილი წიგნები, პირველიდან მე-6 კლასის ჩათვლით. ეს არის როგორც ქართული სკოლებისთვის, ასევე არაქართულენოვანი სკოლებისთვის. ეს არის როგორც მხატვრული ლიტერატურა, ასევე საინფორმაციო და ფუნქციური ტიპის ტექსტები. ეს ტექსტები არ არის ზოგიერთი არის ცნობილი ავტორის, რომელიც ან ადაპტირებული ანცხადი ამ ავტორთან შეთანხმებით არის დამუშავებული, მაგრამ მათი დიდი ნაწილი არის სპეციალურად პროექტის ფარგლებში შექმნილი. ჩვენ ყავდა მოწვეული მწერალთა, საბავშვო მწერალთა ჯგუფი, ენათმეცნიერები იყვნენ ამაში ჩართული და საბავშვო ილუსტრატორები. და უნდა გითხრათ, რომ აი თითოეული სიტყვა, წინადადების კონსტრუქცია არის დამუშავებული სპეციალურად, თქვა შეესაბამება თუ არა იმ ასაკის ბავშვების შესაძლებლობებს და მათ ინტერესებს. სანამ განვაგრძოთ, ცმენელი გველოდება, თუ შეიძლება ჩავრთოთ. მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ყველაფერი ახალი, მართლა კარგი და შესანიშნავია, მაგრამ მე ისიც გამიგია, რომ უნდა კარგავ ძველს გზას, ანუ ძველს მეგობარსაო. ასე რომ ჩვენი სწავლება საქართველოში მე მესმის ამერიკაში და ესენი, მაგრამ ჩვენი ჯანმრთელობის დაცვის ჯანმრთელობა რა იყოს, განათლების სამინისტრო როგორაა ჩართული ეს ერთი კითხვა ამ საკითხში და სად არის იაკობ გოგებაშვილის ჩვენი დედაენა, როდესაც სწავლიან ბავშვებს, ბავშვობა დაეკარგათ. სულ ასეთი და მხედველობა, ცოტა მხედველობასაც უნდა გაუფრთხილდნენ, ამავე დროს ხერხემალი წონა რამ რაიჭ ბავშვები. ჩვენ ამაზე ქონდა გადაცემა, პეტიცია წავიკითხეთ სახელმწიფოებრივი წონასთან დაკავშირებით. ორგანიზაციებია თუ ეს აფინანსებს ყველა საქართველოს, ჩვენ სადა გვაქვს ჩვენი დამოუკიდებლობა? ახლა მე ამის კითხვა მინდა. ეს ცოტა რთული კითხვა გალბათონო, იმიტომ რომ მე მგონი ჩვენს გადაცემას ბოლო შეკითხვა ნამდვილად არ ეხმიანება, თუმცა ჩვენ შეგვიძლია ვისაუბროთ დანარჩენ კითხვებზე. ბატონო გია გალბათონო თათა. თათა. დიახ. მადლობა სვენელს. რაღაც. ესე იგი, ნუ პირველ რიგში იაკობ გოგებაშვილის დედაენის საკითხი, რა თქმა უნდა, ყოველთვის წვავე დგას და ჩვენც მეც ვთვლი სხვათა შორის ძალებებთან ერთად, რომ აუცილებლად უნდა იყოს ერთ-ერთი თავი, ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ითვისებდნენ თავის დროზე ბავშვები და ნამდვილად ეს არის შესანიშნავი წიგნი. და გარდა ამისა, იქ საუბარი იყო კიდევ მეორე შეკითხვა იყო იმის თაობაზე, რომ ის რაც გვაქვს კარგი, ის არ უნდა დავკარგოთ, ხომ? დაახლოებით ასე იყო, მგონია. აა, კი. ან თუ არის გათვალისწინებული გასაგები ეს თქვენ რესურსები, იგივე პორტალი ახსენეთ, სადაც ეს მორგებული თუ არის ჩვენს სინამდვილეზე საქართველოსზე და ეს არ არის ალბათ მათ გადმოღებული. დიახ, თუმცა მეორე მსმენელიც არის, გისმენთ? გამარჯობა, ხარბატონო. გამარჯობა. ძალიან მწირნეულ საკითხს ეხები და ცოტა გულშიდაც მხდება. ამერიკა ჩვენი მეგობარი ქვეყანაა ვიტო, მაგრამ გვარცნებს სარწმუნოებას. ხალბატონ, ძალიან გთხოვთ რა, თემასთან ახლოს თუ შეიძლება შეგვიკითხეთ. მოსავა დედიკო, რატომ არ ხდება ჩვენთან კლასიდან ჯერ დედაენის შესწავლა? როგორ არ ხდება ხალბატონო?
ხდება ნამდვილად. დიდი მადლობა ზარისთვის, ზოგადად ჩვენ აი ხო ხედავთ რა მტკივნეულია ეს დაწყებითი განათლება იგივე ჩვენი მშობლებისთვის, ბებიებისთვის და ასე შემდეგ და ამიტომ ალბათ მართლაც საინტერესოა, აი ვთქვათ რა შეგვიძლია ვუთხრათ ამ ჩვენს ფენელებს. ესე იგი პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ მე მგონი ვინაიდან მშობლების უბრალოდ ადამიანების ნაწილი, რომელიც არ არის ამ საქმეში ჩახედული, ერთ თქვა დრამატიზებას ახდენს იმისა, რომ თქვა ეს ყველაფერი ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჯიპრაიდის რესურსებს გულისხმობ, ეს ყველაფერი არის გადმოღებული და კალკირებული, ასე ვთქვა, ამერიკული რესურსი, ამერიკის სკოლებისთვის შექმნილი. სინამდვილეში ეს არის ქართული, ქართველი მწერლების მიერ შექმნილი და ცხადია, რომ ქართველი ბავშვების შესაძლებლობებს, ინტერესებს მორგებული, ქართველი ბავშვებისთვის ავთენტური თემები დამუშავებული. თუ თქვა კონკრეტულად აი დავასახელოთ რამდენიმე მწერალი, თქვა. იცით რა, ეს არიან საბავშვო მწერლები, მაგალითად ვასილ გულეური, მაგალითად ირმა მალაციძე, მაგალითად ლელა ცუცქირიძე, ხო? ეს არიან ის საბავშვო მწერლები, მარიამ ციკლაური, ის საბავშვო მწერლები და პოეტები, რომლებიც დღეს ქმნიან პრინციპში ამინდს ქართულ საბავშვო პროზასა და პოეზიაში. გარდა ამისა, ჩვენ ყავს არაერთი ნათარგმნი წიგნები გვაქვს, არაერთი ავტორი ყავს. ეს არის ხოლმე თანამედროვე ავტორები თუ კლასიკაც თქვა იგივე ჩვენი. ის ძირითადად ეს არის და ერთ-ერთი პრობლემა რაც არის, რაც მინდა აი ორი სიტყვით ვიტყვით, დიდროს არ წაგართმოთ ამაზე. აი იაკობ გოგებაშვილთან დაკავშირებით, ხო, ეს თემა რაღაცა სულ არის, რომ აი აბა გოგებაშვილი ცუდი იყო, რაღაცა ეს ერთგვარი ფრაზასავით არის უკვე, რომ ანუ ცუდი ნამდვილად არის, ხო, და არ მიკვირს რომ ეს ფრაზა არსებობს. ხო, ცხადია რომ ეს არის ერთგვარი არასწორი ინტერპრეტაცია. იმისა, ჩვენ პრინციპში შეიძლება ვთქვა, შეიძლება ვიღაცას მოეჩვენოს ამბიციურად, მაგრამ პირდაპირ მივდივართ გოგებაშვილის ნაკვალევზე, იმიტომ რომ იაკობ გოგებაშვილი იყო თავისი დროის ერთ-ერთი მთავარი ინოვატორი, სწორედ ის სწავლების მიდგომა და დედაენა, რომელიც თავის დროზე იყო ინოვაცია, იაკობ გოგებაშვილმა რაღაცა წესების და კლიშეების დარღვევით გადადგა ეს ნაბიჯები, რომ აი დაბალანსებული მიდგომა თქვა, რაც არის ანალიზური და ჯერ სინთეზური და ჯერ ანალიზური, ხო? იაკობ გოგებაშვილი რაზეც საუბრობს, ჩვენ პრინციპში ამ ნაკვალევზე მივდივართ უბრალოდ თვალსაწიერი უფრო გაფართოვდა, იმიტომ რომ ბავშვები, 21 საუკუნის ბავშვები არიან გაცილებით განვითარებულნი და გაცილებით მზად, მოგეხსენებათ, რომ ძალიან სწრაფად ვითარდება სამყაროში მოვლენები და ბავშვებსაც აქვს უზარმაზარი მზაობა, თქო 5-6 წლის ბავშვების ინტერესების სფერო არის გაცილებით. ფეხი უნდა აუწყონ, შეუძლებელია რომ ჩვენ 20 წლის წინ გნებავთ 10 წლის წინ შემუშავებული სახელმძღვანელოებით იმ ბავშვების ინტერესებს დავეციოთ. ცხადია რომ პირველ კლასში, როდესაც ის არის 5-6 წლის და დამფრთხალი არის სასკოლო გარემოთი და უცხოვართ ჩვენთვის, ის დაგვემორჩილება ჩვენ, მაგრამ როგორც კი მას მიეცემა საშუალება რომ გაძრეს და რაღაცა გაგვისხლტეს ხელიდან, გაგვისხლტება თუ ჩვენ არ ავყევით მის ინტერესებს. მეორე მხრივ, ბავშვების ინტერესების და შესაძლებლობების, თქვა აი ტექნიკური, ტექნოლოგიური შესაძლებლობები აქვს რაღაც არნახული, ხო? აი შეიძლება ამისი ძალიან კარგად გამოყენება სასწავლო პროცესში და ჩვენ ვეცადეთ ეს კომპონენტიც რო ჩაგვერთო, ასე ვთქვათ, ჩვენ მოვამზადეთ მულტიმედია ფაილები, რას გულისხმობს მულტიმედია ფაილი, რომ ტექსტები მოვამზადეთ, ჩვენ საამბანო ტექსტები 33-ავე ასობგერაზე. ეს გულისხმობს, რომ ბავშვებისთვის არის თითოეულ ასობგერაზე შექმნილი ამბავი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბავშვებმა ასოები გაიზონ, ანუ პირველი შეხება ანბანთან ჰქონდეთ რაღაცა ამბებით. მათთვის ეს იყოს რაღაცა ერთი ჯადოსნური სამყარო, რომელშიც შეაბიჭებენ და მათთვის იქნება ეს საინტერესო. მათნაირი ადამიანები, ცხოველები, იქნებათ რობოტები, იქნებიან ამ ამბებში, იმიტომ რომ მათი ინტერესი იყოს ამ თემის მიმართ უფრო გაღვივებული. შემდეგ ეს ტექსტები ჩვენ გადავაკეთეთ მულტიმედია ფაილებად, ანუ ბავშვ შეუძლია რომ უყუროს კიდევაც ამას ვიდეოს ფორმატით და караოკეს ფორმატით ამოიკითხოს ის სიტყვები და აუდიოთი. აი გარე სამყაროსთან ურთიერთობა როგორ არეგულირებთ ამას? იმიტომ რომ აი რობოტები ახსენეთ თქვა იგივე, თუმცა ალბათ ეს რო იყოს მსგავსი ტიპის ვიდეოები, ხო, თქვენ ძანეთ რო ვიდეო. გარე სამყაროსთან ურთიერთობა დღეს არის პრობლემა, რომელიც ბავშვებს ძალიან აწუხებს, უბრალოდ ჩობლებს უფრო გააწუხებს, რომ დღე და ღამე ამ რობოტებს უყურებენ და ასე შემდეგ და აი ამ ტიპის თქვა ბუნება, აი ცხოვრება ლებს ამ ტიპის ვიდეოები თუ გაქვთ დამუშავებული? ჩვენი თემატიკა არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან და ჩვენ პირიქით რობოტებს გქონია რომ არის ამისი ნაწილი, იმიტომ რომ ბავშვების ინტერესები რობოტებს ასე ერთგვარად უკავშირდება. ძალიან უკავშირდება ერთგვარად, კი და ამიტომ ვამბობ. თუმცა ჩვენი თემატიკა არის, აი როგორ გითხრათ, ვთქვათ, აი დაწყებული მწერებიდან, ვთქვათ, როგორ უნდა მოამზადონ ესა თუ ის, ვთქვათ, საკვები, როგორ უნდა დაამზადონ, ვთქვათ, კონვერტი მაკულატურისგან, როგორ უნდა დააკვირდნენ გარემო
გარემოს, აი ნებისმიერი თემის, აი თუ შევძანდებით პორტალზე ვთქვა, თუ ჩვენი მსმელელები მოისურვებენ. ამი ამინახავ სამწუხარო და ძალიან კარგი იქნებოდა რომ მანამდე მცოდნოდა და ნამდვილად ამეთვალიერებინა. უფრო ბევრი კითხვა გამიშდებოდა, თუმცა ეხლა მთავარი ჩვენი არის რეკომენდაციო, რაღაც გარკვეული მოსაზრებები, რა თავაზობთ ჩვენ მშობლებს, თუ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ. აი მიღწეული შედეგი რა, თქვა, აი პირველი კლასის დასრულების შემდეგ აქვს მშობელს, ხო? აი როგორ მიიტანოს სექტემბრამდე, ან როგორ გაუღრმავოს ბავშვს ისე, რომ ზედმეტაცაც არ დააზარალოს, არ დადეგებს. ეხლა ქალბატონებ ძანა, რომ აღარ აქვთ ბავშვობა ბავშვებსო, შეიძლება ითქოს, რომ ნამდვილად ძალიან ატვირთულები არიან დღეს ჩვენი ბავშვები, მაგრამ და კარგია, რომ ეს არ დადეგები არსებობს, იმიტომ რომ ზედმეტაც ატვირთულები არიან. იქ 1000 წრე გარდა იმისა, ანუ არ იყო მაინც იგივე ძველ პერიოდში, საბჭოთა პერიოდში ასეთი ზღვა, თქვათ, იგივე ინფორმაცია და ასეთი ტემპი არ იყო ცხოვრების. დღეს არიან ძალიან დატვირთულები ისინი და ამიტომ ისე, აი თანაბრად რო განაწილდეს, რომ დაისვენონ კიდევაც და თან არ დაივიწყონ ის შედეგი, რასაც მიაღწიეს, რა რეკომენდაციები გაქვთ თქვენ მშობლებისთვის? როგორც ქართულში, ასევე მათემატიკაში. პირველ რიგში, რასაც ვიტყვი, ძალიან მოკლედ შევეხები ჩვენ სასწავლო პროექტებს. ჩვენ უკვე ორი ონლაინ სასწავლო პროექტი განვახორციელეთ Facebook-ის გვერდზე. ჩვენ გვაქვს ღია Facebook-ის გვერდი, როგორც პორტალზე, ასევე ჩვენ Facebook-ის გვერდზე შეუძლიათ დაინტერესებულ პირებს რომ ნახონ ჩვენი სასწავლო პროექტის აქტივობები და მეორე სასწავლო პროექტი არის ზუსტად ექსკურსიები და ლაშქრობები. და ეს არ იყო შემთხვევითი, რომ ჩვენ აი ახლა სწავლის დასასრულს ბოლო თვეში ეს თემა ავირჩიეთ, იმიტომ რომ ექსკურსიების პერიოდია და ნიშნულად მოგვაჩნია ის, რომ მასწავლებლებსაც და მშობლებსაც, არა მარტო მასწავლებლებს, შევთავაზოთ ექსკურსიაზე დროის ალტერნატიულად და საინტერესოდ გასატარებელი რამდენიმე რეკომენდაციო აქტივობა. ჩვენ უკვე განვახორციელეთ ეს სასწავლო პროექტი რამდენიმე სკოლაში, ჩვენც ვიყავით და ვაკვირდებოდით ამ პროცესს და ნუ არ ნახულად დიდი არის ბავშვების დაინტერესება, იმიტომ რომ ის 2 საათი, რომელიც ერთად გაატარეს და არც ერთი წამი არ იყო პრინციპში ფუჭად დაკარგული. აი სულ რაღაცას აკვირდებოდნენ, რაღაცა შეიმეცნებდნენ, სწავლობდნენ ერთად მუშაობას. იყო ძალიან სახალისო და უკუკავშირის დროს ერთად რამდენიმე მოსწავლემ თქვა, რომ მე მგონი ყველა ექსკურსია სჯობდაო, სადაც კი ყოფილიარო, იმიტომ რომ რაღაცა საინტერესო იყო და მე მგონი ეს არის ერთ-ერთი ინდიკატორი, როდესაც ბავშვები ამბობენ, რომ საინტერესო იყო ჩვენთვის და რაღაც ახალი გავიგეთ. მგონი რომ ეს მნიშვნელოვანია. ანუ ერთ-ერთი რეკომენდაცია არის სწორედ ეს, რომ დროის საინტერესოდ დაგეგმვა შევთავაზოთ ზოთ ბავშვებს. ანუ საფხულში ბავშვებს ყველაზე მეტად ის ეშინიათ, აფრთხობთ რაღაცნაირად, რომ მოდი ახლა ვიმეცადინოთ, როცა ეტყვი ამას, ის 10 თვე თუ. კი, ნამდვილად აქვს ძალიან ისეთი მძაფრი რეაქციები და ხო. ამიტომ ჩვენ უნდა ვეცადოთ რაღაცნაირად, რომ ვიცოდეთ მიდგომა, როგორ შეიძლება რომ ერთად ისევ გავაგრძელოთ ეს შემეცნების პროცესი და არ დავარქვათ ამას არავითარ შემთხვევაში, რომ დაჯექი და აი ნახევარ საათს გამოგიყოფ და მერე ჯილდოთ რასთვარი არ დავაწესოთ, რომ მერე კომპიუტერთან დაჯდები აუცილებლად, ხო? ხო, ეს არ უნდა ვთქვათ ესე იგი, რომ მერე არის რაღაცა ბევრი რასთვარია ჩვენ თვითონ შობები. არა, ეს გასაგებია, მაგრამ აი რა შევთავაზოთ ამ დროს? დიახ. აი, სხვა პირადი ზუსტად რომ კითხვა, ხო, ერთ-ერთი მწვავე პრობლემა რაც დგას, აი ბევრი პრობლემისგან მომისმენია, რომ აი ზაფხულში არაფერს არ კითხულობენ, ხო? ჩვენ რაღაცა ესეთი მოლოდინი გვაქვს, რომ აი დავუდებთ და გგონია რომ მისი ასაკის შესაბამისია და აი დაჯექი თქვა წაიკითხე. ასე მარტივი არ არის რომ პატარა ადამიანს აფხულში როდესაც მზეა რაღაცა არ დადეგები აქვს და შინაგანად აი სხეულის მოდუნებული არის დაჯდეს წაიკითხოს. თავი არის რომ ჩვენ რაღაცნაირად ჯერთი აი ციგნის შერჩევის პროცესიდანვე დავიწყოთ. ჩვენ მიერ შერჩეული ციგნი შეიძლება საერთოდაც არ იყოს ის რაც მას აინტერესებს, ხო? იმიტომ რომ რამდენი ადამიანს არის იმდერგვარი ინტერესი არსებობს. ჩვენ რაღაცა ყოველთვის ურჩევთ მშობლებს, აი ციგნის მაღაზიაში იქნება თუ ციგნის ბაზრობაზე, აი ფესტივალები არის, ხო? ეხლა თვითონ ბავშვი ჩართეთ ამ შერჩევის პროცესში, აი თვითონ გააქტიურეთ, თქვათ, აი და ჯილდოთ იყოს სწორედ, თქვათ, აი რომელი ციგნიც გინდა, თქვათ, ან არის ბევრნაირი ციგნები, ბევრნაირი ციგნი არა, თქვათ, ზოგიერთს მოჰყვება რაღაც სახალისო თავსატეხები, ზოგიერთს მოჰყვება დავალებები, ან თუნდაც არ მოჰყვებოდეს არაფერი, თვითონ მას მიხვდეთ არჩევანის თავისუფლება. ცხადია ჩვენი ფასილიტაციის და დახმარებით, მაგრამ იგი მივუშვათ, ასე ვთქვათ, ველზე, რომ თვითონ შეარჩიოთ საბა რა ინტერესებს. შემდეგ უკვე როდესაც ეს ციგნი სახლშია. ეს გარჩევა. კი, და ისიც როგორ არის, მასთან ერთად აი ჩვენს მნიშვნელოვანი არის მოდელირება, რომ როგორ ვარჩევთ ციგნს, ხო? აი ვაკვირდებით ყდას ავტორს და მეც ვგავარ მასთან ერთად და მე ჩემთვის ვარჩევ, თქვათ, თუ მშობელი ვარ, ხო? რომ აბა ყდა, აბა ეს ავტორი ვინ არის, აბა წინადადებებს ჩავხედო და ბავშვიც არჩევს, თუ დახედა და ტექსტი არის გაჯერებული უამრავი უცხო სიტყვით, ან წინადადებების კონსტრუქცია მისთვის არის რთული, შეიძლება ეს ციგნი გადადოს და ჩვენ უნდა მივხვდეთ, რომ არ მოახვიოთ თავს, რომ
კარგი არის თქვაც მეხუთე კლასელ ბავშვს აკითხული ჰქონდეს სამი მუშკეტარი, თუ ის არ არის ამისთვის ჯერმსად, არ რადგან ჩვენ მიგვაჩნია, ასე არა. თორე რომ ციგნთან მივიყვანოთ, მისთვის ავთენტური თემები შევურჩიოთ, რაც დააინტერესებს მას და თუ ის მკითხველის გზაზე შედგება, ის ამასაც ხადია რომ მივაუწ. მეორე რაც არის, ესეც რაღაცა მშობლებს უკავშირდება უფრო მეტად, რომ ჩვენც უნდა ჩავერთოთ ამაში. არ გამოდის ისე რომ აი დაჯექი წაიკითხე. აი ჩვენც უნდა ვაჩვენოთ რომ ეს პროცესი ჩვენთვისაც ორგანულია, ჩვენც ამას ვაკეთებთ, აი მათ დასანახად. თქვათ აი მოვაწყოთ ერთობლივი კითხვის საღამოები. აი უთხრათ რომ მოდი აი ცოტას მეწაკითხავ ბავშვებს ამეთან ხომ ძალიან უყვართ როდესაც უფროსები უკითხავენ რა. და მოდი აი ცოტას მეწაკითხავ და ცოტა შენც წამიკითხე. ანუ ცოტა შეიძლება მსახიობობა დაგჭირდე, ცოტა შეიძლება დაძმაროთ საერთოდ შეიძლება. ძალიან სახალისოა ხო? აი თქვათ ბებია ბაბუა შეიძლება. მაგრამ იცით რა, აი ძირითადად მაინც ბოლო პერიოდში ურჩევნიათ კომპიუტერთან ჯდომა, იგივე თამაში, რაღაც ეს არის ძალიან რთული რომ მოწყვე მოწყვიტო იმ გარეთაც კი არ უნდა თამაში ცოტა ხნით გადიან უფრო დიდხანს ხა ეს არის დღეს პრობლემა უფრო დიდხანს ატარებენ ბავშვები ინტერნეტთან კომპიუტერთან თამაშები დიახ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით მე იმის თქმა მინდა რომ როცა ჩვენ ვამბობთ რომ სკოლა არის ბავშვისთვის ის სკოლა არ უნდა გავდეს აზარმას, პოლიციას, საავადმყოფოს. იმიტომ რომ ბავშვი თვითონ იმ ასაკში, სასკოლო ასაკში არის მეტად დინამიური და აქტიური როგორც ემოციონალურად, ისევე ფიზიკურად. გაშეშებული სასწავლო პროცესი, გაშეშებული ფიზიკურად, როდესაც ბავშვები გამოძრევლად უნდა ისხდნენ 45 წუთი და ერთმანეთს მარტო კეფაში უყურონ, არ ქონდეთ კომუნიკაცია და მასწავლებლის ავტორიტარულ სტილს დაექვემდება, რომ მათთვის მეტისმეტად სტრესულია. მეტისმეტად. როდესაც ასეთ რეჟიმში მიმდინარეობს უწყვეტად 6 გაკვეთილი დღეში, 5 დღე კვირაში და 10 თვე წელიწადში, ამის მერე ძალიანაც გასაგებია მათი მისწრაფება, რომ თუ ინტელექტუალურ საქმიანობასთან აქვს საქმე, ეს საქმიანობა იყოს დინამიური ემოციებიში და შთაბეჭდილებებით ახსავსე და ამიტომ ისინი მიდიან და კომპიუტერთან აქვთ ურთიერთობა, ამიტომ რომ უზარმაზარი ინტერნეტ სამყარო გადაიშლება მათ წინაშე, ის რაც მათ აკლიათ გაკვეთილებს. და მეორეს ხრივ ფიზიკურად თუ ისინი დაიღალენ აი ესეთი მომქანცრელი ერთ ადგილას ჯდომისაგან და არა აქვთ თანატოლებთან კომუნიკაციის საშუალება, მათ შორის მათემატიკაზე კომუნიკაციის საშუალება, მათ შორის ენაზე და ლიტერატურაზე კომუნიკაციის საშუალება, ანუ სასწავლო მიზნებით კომუნიკაცია. ამ შემთხვევაში სრულიად ბუნებრივია მათი რეაქციები, გამიგეთ. ახლა სწორედ ჩვენი გეზი მოსწავლეზე ორიენტირებული სწავლება იმას გულისხმობს, რომ რამენაირად სკოლა და გაკვეთილი იყოს ბავშვისთვის საინტერესო წარმტაცი, რაღაცნაირად იმ ინტელექტუალურ საჭირო მუხტთან ერთად მას მიეცეს მეტი თავისუფლება, მეტი პასუხისგებლობა და ის გახდეს ამ სასწავლო პროცესის არა ობიექტი, არამედ თანამონაწილე. და ამით მისი მოტივაციაც გაიხსნას, მისი ინტერესების დაკმაყოფილდეს მან ინდივიდუალურადაც ან ჯგუფურად თანატოლებთან ერთად, რომელთაც მათნაირი ინტერესი აქვს, მიიღონ ის საგანმანათლებლო მომსახურება, რომელსაც საჭიროებენ თვითონ და არა ის, რაც ესე ხისტად განსაზღვრულია რომელიღაც მასწავლებლის ან სკოლის მიერ. სწორედ ამაზე არის ორიენტირებული. აი თათა მახსენდა და მე მინდა ხაზი გაუსვა ამ მომენტს. რა ციგნები მზადდება პროექტში? პროექტში მზადდება ციგნები საკითხავი უნარების განვითარების დონეების შესაბამისად. ბავშვ ბარიერი ხშირად შეიძლება იმიტომ უჩდება, რომ ის რომ იღებს ტექსტ, ვისიც გნებავთ არ იყოს რომელიღაც კლასიკოსის, მისი წინასწარი მზაობა და განვითარების დონე არ არის მზადდება. ეს ერთის მხრივ, მაგრამ მეორე მხრივ თუ არ წაიკითხა კლასიკოსები, ბატონო, ვერ დაგეთანხმები, ის ვერ განვითარდება. ხადია, მაგრამ ის ენასაც და იმიტომ იმ კლასიკოსებს მაინც აქვთ ისეთი ენა, რომელიც აი მე მაგალითად ძალიან ბევრ სახელმძღვანელოში ხა უკაც რაც შეიძლება სპასაობრის თემა, მაგრამ აი ვარხოლმე აი შეურაცხყოფილი, როდესაც კითხულობ ზოგჯერ ისეთი ენით არის იგივე შეკითხვები დასმული გარკვეული ტექსტის შემდეგ. ვერ გაიგებ, რას გეკითხებიან. ეს არის ნამდვილად ძალიან დამთრგუნველია, იცით. მე მესმის, რომ სახელმძღვანელოები გასაუმჯობესებელია და მათ შორის მასალის შერჩევა. და სწორედ ამ მიმართულებით დგამ ჩვენ ნაბიჯს, როდესაც ბავშვს აძლევთ საშუალებას, ნაბიჯ-ნაბიჯ
განვითარდეს და მივიდეს იმ უნარებამდე, როცა ის შეძლებს ბუნებრივად მიიღოს და წაიკითხოს. არა მარტო თემატურად, ესე ძალიან მნიშვნელოვანია. როდესაც თქვენ თინეიჯერს ესაუბრებით მოწამეობის პრობლემის შესახებ, იმ დროს დაფიქრებაც საჭიროა. მე მყავს თვითონ მეცხრე კლასელი გოგონა. ძალიან დასაფიქრებელია ის, რომ არის კი იგი მომწიფებული ამ იდეაზე, სასაუბროდ განიცდის კი ამას, ისე მას ხომ ცხოვრებისეული არანაირი მზაობა არ აქვს. ამიტომ ეს არ ვიცით, ეს ყველაფერი მოდის ოჯახიდან, თუ კი ოჯახში არის ამაზე საუბარი, მაშინ რა თქმა უნდა არის ზად. თუ არ არის, ხა ამის გამო ვერ გამოვიღებთ ეხლა ამას. სასწავლებელმა შეეცადოს, მისი როლი სწორედ ეს არის, რომ მან იპოვოს გზა მოსწავლის გულისა და გონებისკენ და ასე გავიდეს. რას ვაკეთებთ მათემატიკაში, ასევე ქართულში? ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული სადიაგნოზი სტიკო ტესტები მომზადებული, რომლის გენერირება მასწავლებელს შეუძლია ნებისმიერ დროს პორტალზე და ამ დიაგნოსტიკო ტესტების საშუალებით მას შეუძლია განსაზღვროს მოსწავლის მზაობის დონე. მისი მათემატიკური უნარიანობის განვითარება ამა თუ მიმართულებით, ან წერა კითხვის მიმართულებით. ჩვენ ცოტა როგვა პრატენოვია, ძალიან კარგია. ენათმეცნიერები ახსენა ქალბატონმა თათამდე, ძალიან კარგია, რომ ისინი მონაწილეობენ ამ პროცესში, რამდენადაც დიდი მნიშვნელობა აქვს, თუ რა ენით ვაწოდებთ მათ ბავშვებს ამ ტესტებს. და აი ძალიან ცოტა როგვა აქვს და იქნებ ორივე მისაუბროთ, კიდე უფრო მეტი ჩვენ მშობლებს ვურჩიოთ, ორივე ჩემმა გამომცდელმა სტუმარმა ვურჩიოთ. ვთ კიდევ როგორ აი ზაფხული ვთქვათ, რანაირად მიეხმარო ბავშვებს იმაში, რომ ზაფხულში გაიუმჯობესონ თუ არა, ყოველ შემთხვევაში შეინარჩუნონ ის მისწეული შედეგი, რაც არის სკოლაში. აი ეს თქვენ ძალიან კარგი ჩევები მოგვეცით, წიგნებს ვურჩევთ, ესე იგი ჩვენ თვითონ ვუკითხავთ, თანამონაწილეობით ხდება ეს, მაგრამ აი მაინც ინდივიდუალური ალბათ ვის რა წიგნი შეიძლება მივაწოდოთ, ხო? და დღეში რამდენი ხანი შეიძლება ეს, აი პერიოდულობა რამდენი ხნის განმავლობაში? იცით რა, ესაც ძალიან ინდივიდუალურია და მე მგონია, რომ უკვე შედეგს გამოიწვევს. მინიმუმ და მაქსიმუმ თუ შეიძლება. თუ განვუსაზღვრავთ, რომ აი შენ ამდენი უნდა წაიკითხო, იმიტომ რომ რა ჩემი გამოცდილებით დაახლოებით 11 წლიანი გამოცდილება მაქვს მასწავლებლობის და როდესაც განვისაზღვრავს, რომ აი ამდენი ხანი წაიკითხო, ყოველ წამს მეკითხებოდა, რომ აი რამდენი დამრჩა ეხა. დრო გავიდა, გავიდა. თუნდაც აინტერესებს. თუმცა ერთსა იმავე დროს რომ დაიწყოს ყოველდღე კითხვა, ეს არ შეიძლება. შეიძლება, ისეთ რა. რაღაცა გრაფიკით რომ შევამუშაოთ. რაც უნდა გავაცნობიერებინოთ ბავშვებს, რომ კითხვა არ უნდა ხდებოდეს მხოლოდ სწავლისთვის. რომ კითხვა ეს არ არის რუტინ, მხოლოდ რუტინასთან დაკავშირებული პროცესი. ანუ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ უნდა მივიდეთ ბავშვთან ერთად იქამდე, რომ კითხვა არის სიამოვნება. ასე რომ არ უნდა შეგვეშინდეს იმისი, რომ პატარა კუთხე მოვუწყოთ, სადაც მყუდროდ იქნება და წაიკითხავს. ეს შეიძლება იყოს კარს უკან დავუდოთ პუფი, ვთქვათ, ეს შეიძლება იყოს ეზოში რომელიღაცა ხის ძირას. არ არის აუცილებელი ამისთვის, რომ გაპრიალებული მოვა. ეს გარემოსაც მნიშვნელობაა. ხადია, უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს გარემოს. სადაც მყუდროდ იქნება. სიმყუდროვე, სადაც მყუდროდ გრძნობ თვითონ თავს. ჩვენ ნუ განვუსაზღვრავთ, იმიტომ რომ ისიც არის ინდივიდი, დამოუკიდებელი თავისი ინტერესებით. მაინც არ ვთქვათ დღეში რამდენი შეიძლება წაიკითხოს ეს, თუ მასზე დამოკიდებულ. მაქსიმუმი შობელმა როგორ მიაწოდოს? მაქსიმუმი პრინციპში არ არსებობს, რამდენი გვერდი დაახლოებით მინიმუმი. ისეთ რა ძალიან ვერიდები ასე რომ განსაზღვრო რამდენი, იმიტომ რომ თითოეული ბავშვის შესაძლებლობებია. ვიღაცისთვის ახლა ვთქვათ პირობითად მეოთხე კლასელებზე რომ ვისაუბროთ. მყოლია მეოთხე კლასელები, რომლებიც ვთქვათ ერთ კვირაში კითხულობენ საკმაოდ სქელტანიან წიგნებს, მყოლია მეოთხე კლასელები, რომლებსაც ვურჩევ მეორე კლასელის დონის ტექსტი, იმიტომ რომ მისთვის ტანჯვა არის ის და ფრუსტრაციაში, სასოწარკვეთაში, იმედგაცრუებულია, როდესაც ვუდებ მეოთხე კლასის წიგნს, ხო? ამიტომ არაუთანხმოა შეიძლება ერთიანი თამასა დავაწესოთ, რომ ის თუ აკეთებს, შენ რატომ ვერ აკეთებ. ჩვენთვის მთავარი ამ შემთხვევაში მშობლებზე და მასწავლებლებზე ვსაუბრობ, რომ ჩვენ დავეხმაროთ ამ ბავშვს, ერთგვარი ხარაჩოს როლი შევასრულოთ, რომ ბავშვი მივიყვანოთ წიგნამდე. ამისთვის ზოოპარკში წაყვანა და ცხოველებზე მონაცემების შეკრება და ჩაწერა. წამოწოლა მინდორზე და ღრუბლებზე დაკვირვება და რაღაც ამბების შეთხზვა ერთად. ვთქვათ, ფანჯრიდან გადახედვა და რაღაცა ორი ადამიანის დანახვა და იმათზე რაიმე სახალისო ისტორიის მოფიქრება. ანუ ნებისმიერი რამე ეს ყველაფერი ავითარებს ციგნიერების უნარჩვევებს. პირდაპირ ციგნიერება არ გავიგოთ, რა უცებ, აბა ეხა დავსხლეთ და თითის გაყოლებით წავიკითხოთ. ჩვენ გვჭირდება კრიტიკულად მოაზროვნე პატარა ადამიანები და ამისთვის უნდა გამოვიყენოთ ყველა ხერხი, რაც უკავშირდება აზროვნებას. ოღონდ ერთი ამბები მშობლებთან ურთიერთობა არის.
Barat da utsepuna shekribos da pasuxi gitrat ak gamartlebis ambavis visit meti ikneba is ari mogebuli da partneros artmevs is ase tvkas mis sagebulo es qualaperi kargis kolegis qualaperi saidze aris kho chven qvaqs dadebuli ik rogorc mosstavleta tsignebi ise mastavleblebistvis da mshoblebistvis gankutnuli resurs tsignebi ro sadats ari proektebi ari tamashebi sheuzliat nakhon gamoiqenon diferentsirebuli tamashebi aris aktiobebia motkhrobats qvaqs ese მათემატიკური რომბიკოს თავგადასავალი ქვია ამ მოთხრობას არის კომპიუტერული თამაშები აი ამ წუთას 4-ია კიდე 4-ს დავამატებთ უახლოეს დროს ისე რომ მათემატიკური კომპიუტერული თამაშები უნარების გავარჯიშება დიახ დიახ ისე რომ როგორც ყოფა ცხოვრებაში ისევე თქვა მაღაზიაში იქნება ეს მამებთან უყარტ მანქანებთან ყოფნა ხო აბატონო ფასი როგორია რა ლიტრაჟი როგორია მანქანის ექსკურსიაზე მიდიან იქ შეიძლება უზარმაზარი რესურსი აღმოჩნდეს, იმიტომ რომ ნებისმიერი ლაშქრობა მოიცავს თანახებას ფასებთან, კილომეტრებთან, სიჩქარეებთან, რუკასთან, მასშტაბთან, თანხის შეგროვებასთან, ანუ სამყარო მათემატიკით არის გაჟღენთილი მთლიანად და ამით ასე თქვა დიდი გამოგონება არ ჭირდება იმას რომ თქვენ უბრალოდ მიაქცევინოთ ბავშვ ყურადღება მაგალითად მანქანის ნომრები ავტომობილის ნომრები და სიმეტრია არის თუ არა იქ სიმეტრია აი თქვენს ოთახში ბავშვის ოთახში არის თუ არა სიმეტრიული ობიექტები, ეს იქნება ლანგარი, იქნება ვაზა, იქნება თუ სხვა რამე. შეგიძლიათ პატარებს დააწყვილებინოთ აი სუფრის გაშლის დროს მაგალითად და მისცეთ არათანატოლი რაოდენობის თქვა დანაჩანგალი ან თეფშები და აი ეს დაწყვილება ასწავლოთ და რომელიც მორჩა ზედმეტი, აი იქ რა ხდება, რომელი აღმოჩნდა მეტი და ასე შემდეგ, ანუ ერთი მსმენელიც გასაგებია ბატონ გეოკაცროთ მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემები და ძალიან დიდი მადლობა თქვენ რო გვირეკავთ. კარგი გადაცემა გაქვს ეხლა გულდასმით უსმენდი და ძალიან მაინტერესებს რომელ საიტებზე ეს განლაგებული თუ შეგიძლიათ ერთხელ კიდევ გაგიმეორებთ. დიახ. კიდევ ერთი კიდევ სანამ გამიმეორებდეთ მანამ გეტყვით რომ ყველაფერი არის პედაგოგზე დამოკიდებული პედაგოგის მიმართებაზე ბავშვთან როგორ მიმართავს როგორ გამოიცნოს ამ ბავშვის ავკარგიანობას და შეიძლება ძალიან სუსტი მოსავლე ძლიერ მოსავლე აქციოს და ეს მე თვითონ მე ახლა 67 წლისა ვარ მაგრამ მე თვითონ მახსოვს ჩემმა პედაგოგმა როდესაც პირველ კლასში როდესაც მიმიყვანეს სკოლაში მისვლა არ წმინდოდა ვტიროდი ვიპარებოდი და ქალბატონმა აგრაფინა ცუცკირიძემ რომელიც უკვე დღეს ცოცხალიც არ არის იმდენი ქნარო იმდენი სიყვარული გამოამჟღავნა ჩემს მიმართ და ჩემი სტანების მიმართ რომ შეგვაყვარა სწავლა და მართლა არაჩვეულებრივი აკადემიური დიდი მადლობა ქალბატონო უკაცრავთ უბრალოდ ჩვენ მალე უნდა დავასრულოთ ახლა უკვე ფაქტიურად ვამთავრებთ ერთხი გამოვაცხადოთ თუ შეიძლება ნამდვილად ბევრი რამ არის დამკვიდრებული პედაგოგზე მის ინდივიდუალურ თვისებებზე თუმცა გამოვაცხადოთ ჩვენ ახლა კიდევ ერთხელ კი ბატონო ჩვენი პორტალი არის კარგი სკოლა გადაბმულად kargiskola.g
კი ბატონო, ლათინური ასოები ცხადია? გასაგებია, გასაგებია და მე მინდა რადიოსმელებს ვუთხრა, რომ დღეს ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს დაწყებითი განათლების პროექტის G-Pride-ის შესახებ და ჩვენი სტუმრები იყვნენ პროექტის მათემატიკური მიმართულების დირექტორი გია ნოზაძე და კითხვის მიმართულების სპეციალისტი, სასწავლო პროექტების კოორდინატორი თათა ჭარტორია. ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის, კარგად გამოდგეთ. ისევ განათლების საკითხებზე.